საქართველოში მოწყვლადი და მარგინალიზებული თემების ინკლუზიის მშენებლობის პროექტი, რომელიც საქართველოს 10 მუნიციპალიტეტში ხორციელდება და ის ხელს უწყობს სოციალური მომსახურების განვითარებასა და სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან მუშაობის დროს გაეროს ძირითადი პრინციპის არავინ ყურადღების მიღმა გათვალისწინებას. Უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს პროექტი და როგორია შედეგები, ამ საკითხზე ვისაუბრებთ დღეს. ნუკრი მილორავა, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრ აფხაზეთის აღმასრულებელი დირექტორი და მერი ბიძაძე, კავკასიის ზრუნვაზე ორიენტირებულ ორგანიზაციათა ქსელის პრეზიდენტია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემის სტუმრობისთვის. თავდაპირველად დავიწყოთ, რას გულისხმობს ეს პროექტი. საკმაოდ კარგი შინაარსს შეიცავს ყოველ შემთხვევაში სახელწოდების მიხედვით, თუმცა მთლიანობაში რამდენად რეალურად შეესაბამება სახელწოდებას ყველაფერი ის, რასაც ვაკეთებთ ამ პროექტის ფარგლებში, სწორედ ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ამიტომ დავიწყოთ იმით, რას ნიშნავს ეს პროექტი, რას მოიცავს, რომელ სუბიექტებს ეხება და მერე უკვე განვავრცოთ მთლიანობაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მასპინძლობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დღეს აქ ყოფნა და ინფორმაციის პროფართ საზოგადოებისთვის მიწოდება რა არის ეს პროექტი და როგორ ხორციელდებოდა ბოლო 2 წლის განმავლობაში. პროექტს ახორციელებდა საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი, ASB საქართველოს და EDEC გაეროს დემოკრატიის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით. შესაბამისად 2 წლის განმავლობაში საქართველოში მომუშავე 30-მდე ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს მოწყვლადი საზოგადოებების სერვისების მიწოდებაზე, მხარდაჭერაზე და ზრუნვაზე, მათი გაერთიანებით, ასე ვთქვათ, ქსელის ფარგლებში, რომელიც არის კავკასიის ზრუნვაზე ორიენტირებულ ორგანიზაციათა ქსელი და მაქვს პატივი ვიყო მისი პრეზიდენტი. ერთობლივი ჩართულობით და ძალისხმევით მოვიცავით 5000-ზე მეტი პირდაპირ ბენეფიციარი, ხოლო საინფორმაციო კამპანიებით ინფორმაცია მივაწოდეთ 15. მაგალითად, რაში გამოიხატება პირდაპირ ხაზით დავუშვათ 5000 ბენეფიციარის მოცვა და რას უკეთებთ ამ ბენეფიციარებს? პირველ რიგში რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტისთვის, ეს თანმდევი პრინციპი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არავინ დატოვა ყურადღების მიღმა, რომელიც იყო მთავარი, ასე ვთქვათ, დევიზით მთელი ჩვენი პროექტის და ასევე ჩვენი ქსელისაც, რომ ყველა ადამიანი, რომელსაც აქვს საჭიროება და არის მოწყვლადი თუ მარგინალიზებული ჯგუფიდან, ჰქონდა შესაძლებლობა მიიღოს მასზე, მის საჭიროებაზე მორგებული სერვისი. შინმოვლი სერვისები, მაგალითად 10 მუნიციპალიტეტში სახელი არის მოწყვლადი და მარგინალიზებული ჯგუფები. ესეც რომ განმარტოთ რას ნიშნავს? მოწყვლადი და მარგინალიზებული ჯგუფები დღეს საქართველოში საკმაოდ ბევრი ყავს, მათ შორის შიშემპირები, მათ შორის ხანდაზმულები, სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ მყოფი ბავშვები, დევნილები თუ სოციალურად დაუცველი ადამიანები. შესაბამისად, მთელი ამ პროექტის ფოკუსიც იყო ზუსტად ესეთი კატეგორიის საჭიროების მქონე ადამიანები. შესაბამისად, 10 მუნიციპალიტეტში, რომელიც როგორც აღნიშნეთ, იყო სამიზნე მუნიციპალიტეტი ჩავატარეთ ის საჭიროებების კვლევა, რომელიც ამ ადამიანებს აქვთ და რა სერვისები შეუძლია მიაწოდოს მუნიციპალიტეტზე, სად გვაქვს ეს, ასე ვთქვათ, სივრცე საჭიროებასა და მიწოდების სერვისებს შორის. შესაბამისად, 5-დონიანი ადვოკატირების კამპანიით, რაც მოიცავდა ტრენინგებს, სემინარებს მუნიციპალიტეტებთან ერთად, მრგვალ მაგიდებს და სამუშაო შეხვედრებს, ჩვენ ერთობლივად ვცდილობთ, რომ ეს სივრცე აღმოვფხვრათ. მაგალითად, როგორი იყო და რაში გამოიხატებოდა ეს პროექტი და შესაბამისად, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ვსაუბრობთ ბენეფიციარების ჩართულობაზე, რამდენად აქტიურები იყვნენ თავად ბენეფიციარები? მოგესალმებით. პროდუქტებზე როდესაც ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოში არის, ვთქვათ, დაცვის მონიტორინგის ორი სისტემა. ერთი არის ჰუმანიტარული დახმარება, მეორე არის დაცვის მონიტორინგის ინსტრუმენტები, როგორიც არის დღის ცენტრები, 24 საათიანი ზრუნვის ცენტრები, აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამები. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ამ კუთხით შეიძლება ითქვას, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში არის ერთ-ერთი ლიდერი, იმიტომ რომ მე რამდენიმე ქვეყანაში მაქვს ექსპერტიზა ვიმუშაო, მაქვს პატივი და ეს სერვისები ბევრ ქვეყანაში განვითარებული არ არის, მათ შორის იმ ქვეყნებში, რომლებიც დღეს ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ვექტორს დაადგენენ. პირველი ეს არის რა, რომ ჩვენთან დღის ცენტრები და ბავშვთა სახლები, ეგრეთ წოდებული, ანუ საოჯახო ტიპის სახლები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად ორგანიზებული და გამართული სისტემა. ჩვენი დაცვის მონიტორინგის სისტემა, როგორიც არის მოხუცთა 24 საათიანი ზრუნვა და მოხუცთა შინმოვლის ზრუნვა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო დაწყობილი მექანიზმი და რაც მთავარია, საქართველოში არის ცენტრალური ხელისუფლების და ფინანსებული ვაუჩერები და ამავდროულად მუნიციპალიტეტების მიერ ხდება ამ გეფების ამოვსება. პირველი, ჩართულობა ნიშნავს რას, რომ ბენეფიციარები თავად მონაწილეობენ მათი საჭიროებების დადგენაში. ერთი, ბენეფიციარები როგორ შეირჩევა? ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქ არ იყოს რაიმე ტიპის, დავუშვათ, არაგამჭვირვალე სისტემა და არ ქონდეს ადამიანებს კითხვები, რატომ სხვა და რატომ არა ის. დიახ, ბენეფიციარები არიან სათემო ორგანიზაციის წევრები უკვე რეგიონებში, რომლებიც თვით ფორმირებულები არიან, ზოგი არის CSO-ების სახით, ზოგი არის სამოქალაქო ორგანიზაციის სახით რეგისტრირებული, მათ აქვთ გარკვეული
მუნიციპალური წვდომა თვითონ თემის წევრები არიან. როცა მათთან მიდის განხილვები პრობლემატიკაზე, ისინი თვითონ აყენებენ პრობლემებს და ჩვენ ვქნით ინსტრუმენტებს, როცა ისინი ხვდებიან მუნიციპალიტეტის მერს, სოციალურ სამსახურს. რამდენად აქტიურები იყვნენ თვითონ ბენეფიციარები? მინდა გითხრათ, რომ ბენეფიციარები არიან ძალიან აქტიურები, უბრალოდ ნახეთ რა თემა არის. ვინაიდან ისინი არიან მოწყვლადი ჯგუფის წევრები, ზოგს აქვს თქვა ფიზიკური გადაადგილების პრობლემა, ზოგს აქვს მენტალური რაღაც გარკვეული ესე ვთქვათ სირთულეები, კომუნიკაცია ყოველთვის ვერ ხდება. ამიტომ თემს ყავს კარგი ლიდერები, მაგრამ სამოქალაქო ორგანიზაციებიც არიან მოწოდებული, რომ ის საჭიროებები კარგად ჩამოაყალიბონ და შექმნან ჩართულობითი პოლიტიკის მაგალითები, როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე ცენტრალური ხელისუფლების. თვითონ მუნიციპალიტეტები რამდენად აქტიურები იყვნენ აი ამ პროგრამის განხორციელების პროცესში, ორივე სტუმარს გეკითხებით და რამდენად გიწყობდნენ ხელს, რომ დავუშვათ რეალურად განხორციელებულიყო ეს პროგრამა? დიახ, ძალიან კარგი შეკითხვაა, მით უმეტეს ახლა ბოლო პერიოდის მანძილზე ჩვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ გარკვეული ასე ვთქვათ გახლეჩილი საზოგადოება და ჩვენ პირდაპირ ვამბობთ, რომ ნებისმიერ კარგ ომს ყოველთვის ჯობია ცუდი მშვიდობა. მე ვარ თვითონ სოხუმელი, ჩვენი ორგანიზაცია საქონლო 30 წელია საქართველოში ოპერირებს 8 რეგიონში, მათ შორის აფხაზეთშიც მინდა გითხრათ და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა არის გამომწვევი მიზეზები მარგინალიზაციის და სოციალური პრობლემების. ნომერ პირველი გამომწვევი მიზეზი ეს არის კონფლიქტი და ომი. სხვა ასეთი ძლიერი ცუდი ინსტრუმენტი არ არსებობს საზოგადოებაში და მე ჩვენ უკვე ვიმკით ამ პრობლემებს და ვაგვარებთ ამ პრობლემებს. მე მინდა დავასახელო რამოდენიმე მუნიციპალიტეტი, 10 მუნიციპალიტეტის მე არ მიწყენს ამაზე, რა თქმა უნდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და ბატონი კოდუა, რა თქმა უნდა ხონის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა და ბატონი ლადო ჯურხაძე და კიდე სხვა მუნიციპალიტეტები, რომლებიც კონფლიქტის ტერიტორიასთან მოსაზღვრეა შესაბამისად ერთი რა თქმა უნდა და მეორე მუნიციპალიტეტი მეორე რომელიც სადაც არის ძალიან დიდი დეუნთა რაოდენობა კონცენტრირებული იმერეთში ამიტომ განსაკუთრებულად ეს ადამიანები ძალიან კარგად იგებენ ამ პრობლემატიკას. თვითონ აფხაზეთში გვაქვსო, ანუ იქაც გვაქვსო და იქ როგორ გაქვთ ურთიერთობა? დიახ, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მეშვეობით მუშაობთ სამწუხაროდ ესეთი თემა რომლის ახლა პირდაპირ ეთერში საუბარი არ შეიძლება. ჩვენი ორგანიზაციის პროექტი ახლობით წელიწადში გვყავს 3-5 პირდაპირი ბენეფიციარი. მინდა გითხრათ, რომ ესენი არიან დახმარების მიღებები, ესენი არიან მხარდამჭერის მიღებები და ესენი არიან განვითარების პროექტის მიღებები, მცირე მეწარმეობა, ბიზნესი და ასე შემდგომ. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვამბობთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე რა პროექტები და როგორ ყავს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამნიშნაციფრია ბენეფიციარების და სფერო ძალიან მრავალფეროვანია. აქ საინტერესოა დავშტიგებ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, იმედი ვიქონიათ ყველა მერთად რომ ერთ დღეს ნამდვილად იქნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილი და აღარ მოგვიწევს სიტყვის ოკუპირებული ტერიტორიის ხსენება, თუმცა რამდენად ვინ არის რეალურად აი ამ პროექტის ამ შემთხვევაში მთავარი დამფინანსებელი? თქვენ ახლა ახსენეთ, რომ სახელმწიფო მხრიდან ამ მიმართულებით ძალიან აქტიური მხარდაჭერა არის და თუნდაც იგივე ოკუპირებულ აფხაზეთში, როდესაც ამ პროექტს ახორციელებთ, ვინ არის რეალურად ის უწყება თუ დავუშვათ ის ადამიანები ვინ არიან, ვინც ამ მიმართულებით გეხმარებიან? კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ ასე ვთქვათ, მთავარ მოთამაშეს გამოვთიშავ და არ ვიტყვი, იმიტომ რომ სხვანაირად არ აღიქვან. ბუნებრივი ვიცი რომ უყურებენ გადაცემას და ამიტომ, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ორგანიზაციები და გაერო სისტემები, რომელსაც აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა აწყობილი ზოგადად მორგებული საჭიროებებზე, მათ შორის. ბუნებრივია, ეს არის მთავარია ჰუმანიტარული სექტორი და დახმარების სექტორი. ეს განსხვავდება ერთმანეთისაგან. აი საქართველოში პირობითად ხო 90 წლის შემდგომ ძალიან ბევრი ჰუმანიტარული დახმარება მოდიოდა. არც ერთი ხელისუფლება არ კრძალავდა ბენეფიციარამდე ამის მიტანას. არც აფხაზეთში, არც ხინვალის რეგიონში, არც საქართველოს სხვა კუთხეში. მაგრამ ჩვენ ეს კარგად გამოვიყენეთ და ამაზე დავაფუძნეთ დაცვის მონიტორინგის სისტემები. სამწუხაროდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვერ მოხდა ჰუმანიტარული სისტემიდან დაცვის მონიტორინგის სისტემის შექმნა. დღეს იქ ბევრად უარესი მდგომარეობა. ამიტომ ჩვენი ადვოკატირების და ჩართულობის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ის არის, რომ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ადამიანის ეროვნებასა და ადამიანის სარწმუნოებას. ადამიანი გაჭირვებაში ჩვენთვის ეს არის ყველაზე მთავარი ამოსავალი წერტილი და ეს არის ჩვენთვის მოტივი, რომ ვიყოთ ჰუმანიტარული დიპლომატიის ფლაგმანი. სწორედ ეს არის ზუსტად არავინ დატოვა ყურადღების მიღმა პრინციპის მთელი არსიც, რომ ყველა ადამიანი განურჩეულად მათი სქესისა, რასისა, ხედვებისა თუ სხვა არავინ იყოს დისკრიმინებული და უშუალოდ იყოს ჩართული ყველა იმ სერვისის მიწოდებაში და განვითარება რა აქ ამ პროგრამას. კი ბატონო, ესეთი რა გავაკეთეთ, რა განვითარება? რა თქმა უნდა, 2 წლის განმავლობაში საკმაოდ ბევრი მუშაობთ იმისათვის, რომ განვითარების, ასე ვთქვათ, გავლენებსაც ვხედავდეთ, ხომ? ვახსენე კვლევა, რომლის მიხედვითაც გამოიკვეთა სხვა მუნიციპალიტეტებში ყველაზე მნიშვნელოვანი
საკითხები და ეს იყო შინმოვლის სახელმწიფო პროგრამა ხანდაზმულებისათვის, პერსონალური ასისტენტის პროგრამა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის და ადაპტირებული ტრანსპორტის სერვისი ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ განვითარდეს ყველა იმ საჭიროების მქონე მუნიციპალიტეტში და ამ თემების ჩართულობით რის შესაბამისადაც ტარდებოდა მუდმივი საკონსულტაციო მრგვალი მაგიდები და სამუშაო შეხვედრები მუნიციპალიტეტებთან. შესაბამისად ეს ადვოკატირება და მრგვალ მაგიდასთან სხდომა სერვისის მიწოდებლების მიმღებების ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ სამწუხაროდ მიჩვეულები ვართ რომ და გვაქვს ცუდი პრაქტიკებმაც, როდესაც ამ ტიპის ორგანიზაციები ამ შემთხვევაში როგორცაც ახლა თქვენ წარმოადგენთ, არა შესაძლოა ეს თანხები და ეს მთლიანობაში არ იყოს სათანადოდ მიმართული. მაგალითად ბენეფიციარებს აბსოლუტურად სხვა საჭიროება ჰქონდეს და რეალურად შედეგი იყოს სხვა. რამდენად მე სწორედ ამის გათვალისწინებით გკითხულობ, ეს არის შეხვედრა შეხვედრისთვის, რომ არ იყოს პირობითად, რა კეთდება იმისთვის, რომ ბენეფიციარები მაქსიმალურად ჩართოთ ამ პროცესში და თვითონ ბენეფიციარმა რა საჭიროებაც აქვს მიუხედავად მათი მდგომარეობის გათვალისწინებისა, რომ სწორედ ამას გაყვეთ და მუნიციპალიტეტებთან იქნება თუ გაეროს შესაბამის პროექტებთან ამ მიმართულებით იმუშაოთ. ჩვენი აბსოლუტურად ყველა პროექტი თუ ქმედება არის გამჭვირვალე, რადგან ვართ საქველმოქმედო სტატუსის მქონე ორგანიზაცია და შესაბამისად ქსელიც არის სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციების გაერთიანება, რომელიც სახელმწიფოსთან მუდმივად კომუნიკაციაშია და ანგარიშვალდებულია მათთან თავისი პროგრამების და ხარჯების მიმართულებით, თუ საუბრობთ ფინანსურ ნაწილზე, რასაც შეეხება და კვლევების ნაწილზე და პროგრამულ ნაწილს. აბსოლუტურად ყველა ის ინტერვენცია, რომელსაც ქსელი თუ ორგანიზაცია ხორციელებს, არის დაფუძნებული კვლევაზე და საჭიროებებზე იმ ადამიანების, რომლებიც უშუალოდ დგანან ამ პრობლემების წინაშე და მათი უკავშირის და რეკომენდაციების შესაბამისად დგება უკვე სარეკომენდაციო წერილები, პროგრამები და საპილოტე პროექტები ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებისათვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ რაც შეიძლება მეტად მოგეცვათ მთლიანობაში ეს სეგმენტი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მართლა არავინ არ დარჩეს ყურადღების მიღმა.